Momdevno tema საქართველოსთვის ძალიან მტკივნეულია, თუმცა მას გვერდს მაინც ვერ ავობლით. Ახლობლები, ნათესავები და ოჯახის წევრები ემიგრაციაში ალბათ ბევრს გყავთ. Მათ ოჯახებთან მოშორებით უწევთ ახალი წლის გატარება. Ჩვენ საშუალება მივეცით ემიგრანტებს ჩვენი ეთერის მეშვეობით მოგილოცოთ ახალი წელი. მოგესალმებით, ჩემო საქართველო. უკრაინაში მებრძოლი ერთი რიგითი ქართველი აკაკი ბერიანიც. Მინდა მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი. ისურვებ ულევ ბედნიერებას და სიხარულს. სულის სილახეს, თავისუფლებაში ყველაფერი ჩემო მეგობრებო. მოიქნებით ნურავის და ნურაფრის მონები და ეს წელი ყოფილიყო დამდეგი თქვენი თავისუფლების წელი. ყველა ქართველი სახელით და პირადად ჩემი ერთი რიგითი მებრძოლი ქართველი სახელით უკრაინიდან. მიყვარხართ გულში, გეფერებით გულში, გული დაგატარებთ. იყავით ერთიანი, იყავით სიყვარულით სავსე. გამთლიანების და გაძლიერების წელი ყოფილიყო ჩვენის 2024 წელი. ძალა ერთობაში არ დაგავიწყდეთ ჩემო კარგებო. მოგესალმებით ჩემო საქართველო. მალტიდან გილოცავთ 2024 წელს შემობრძანებას. გისურვებ ჯანმრთელობას, წინსვლას საუკეთესო ცხოვრებაში. მიხარია რომ საქართველო ერთი ნაბიჯი წინ წაიწია ევროპისკენ. Albat gösterileba. Minda da öyle emigrant mi ulusu esdamdeki da seven mi ulusu çems kabulet, çems sakartvalos, çems şvileps. Mihariyarom kartta, mihariyarom kartveli var. Vama obrum kartveli var. Minda mali sakartvalos da bu ne bada minda rom çems sakartvalos şibiko sama o kartveli sadgit. Çems sakartvalos mugisalmebit Germaniyadan. გილოცავთ ახალ 2024 წელს. ეს წელი ყოფილიყო თქვენთვის ხვავის, ბარაქის და ყველაფერის საუკეთესო სპონტანის. მოგესალმებით ჩემო ქართველებო. მალტიდან მინდა გისურვოთ ყოველივე კარგი. 2024 წელი ყოფილიყო საქართველოს საფლავების, ხმრავლების, ცისკოს და ბედნიერების წელი. მოგესალმებით თურქეთიდან. მინდა მოგილოცოთ ახალი, დამდეგი ახალი წელი. Განსაკუთრებით ჩემ ემიგრანტებს, ჩემს ქართველებს მინდა უსურვო საქართველოს მშვიდობა, გაერთიანება და რაც თავარია, ხალხის სითბო და სიყვარულის უფერდეს, როგორც ჩემ ბავშვობაში იყო. ძალიან მინდა სიყვარული, სითბო და აი ყველაფერს საუკეთესოს გისურვეთ. მიყვარხართ და მენატრებით ძალიან. მოგესალმებით საფრანგეთიდან, გილოცავთ 2024 წელს, ეს წელი თქვენთვის ყვავის ბარაკის მომტანი ყოფილიყოს. განსაკუთრებით ამახვიდები და მოეწერები ჩემს კობულეთს, ჩემს აჭარას და 2024 წელს ვიმედოვნებ რომ სამშობლოში, ჩვენს საქართველოში აღგვენიშნოს ერთად. მოგესალმებით გერმანიიდან და გილოცავთ ჩობა ახალ წელს. ეს წელი ყოფილიყოს ჩვენი ქვეყნისთვის საუკეთესო მომტანი. უსურვებ ჩვენს ქვეყანას წისვლას და წარმატებას.